დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ბათუმში იქნება ერთ-ერთი გამორჩეული და საუკეთესო შეხვედრა კოალიციის ლიდერთან, ბიძინა ივანიშვილთან. ხედავ, რამდენი ადამიანი მოდის და ვიცი, რომ ბათუმი ელოდება და არა მარტო ბათუმი, აქ არის აჭარის მოსახლეობა, ელოდება ცვლილებებს. ჩვენ ძალიან მალე, ორი თვეც არ არის დარჩენილი, შევცვლით საქართველოში ვითარებას. კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოვა და აჭარას მართლაც დაეტყობა, რომ მას ყავს მზრუნველი ხელისუფალი. Ეს არ არის ის რეგიონი, რომელსაც შეიძლება მოექცე ისე როგორც ჩვენ საკუთრებას. Ეს არის უმნიშვნელოვანესი კუთხე, რომელსაც უნდა ისეთი პატრონობა, რომ მისი ტრადიციული და ეროვნული ფესვები გადაარჩინო და შეინახო და ეს არ არის სააკაშვილის საუფლო. ენაცვალი დედი. ხალხი კაი განწყობაზეა. და მიხარია რომ ასეა. Расველოდები ხარ, ну, ეს არის акция და აქ არაფერი არ გადაწყდება. აქ უბრალოდ გაიგებ. რომ რამდენი ხალხია მომხრე რომ ესენი წავიდნენ. დინარე სავით მოედინება ხალხი გადაჭედილია ქუჩაში. ძალიან მაღალი განწყობილება არის და ძალიან მიხარია. არაჩვეულებრივი განწყობით, მუხტი, უზარმაზარი, ცვლილების მოლოდინით ეს ყველაფერი სახეზეა და ასე იქნება პირველ ოქტომბრამდე და იმის მერე ჩვენ აუცილებლად მოვალთ ხელისუფლებაში, პარლამენტში და გავემარჯვებთ უეჭველად ხალხს უნდა ცვლილება. ფაქტია, არა მარტო ბათუმში, ყველა ქალაქში ასე იქნება, როგორც თბილისში, ისევე ბათუმშიც, ბათუმის გამონაკლისი არ იქნება და ბათუმელებსაც ამოვიდა მიშასწრულები და ესეც არა ის ბათუმი რასაც მიშა. ამის იქეთ გადით და ნახეთ რა ბათუმია და დანარჩენი მოსახლეობა იტყვის თუ რას ფიქრობს მიხეილ სააკაშვილი და მის რეჟიმი. ჩვენ ამას ველოდით. მიუხედავად იმისა, ბევრი შეზღუდვების ძალიან არაკორექტური დამოკიდებულების ამ წინასაარჩევნო კომპანია ტარდება ჩვენთვის, ყველა პარტიისთვის და სამწუხაროდ ძალიან ბევრ წინააღმდეგობას ვიქმნიდა ხელისუფლება, მაგრამ აი დღეს ძალიან ბევრი ხალხია და ძალიან სასიხარულოა. ქართული სპორტი, ხელოვნება, მეცნიერება, კარგი ადამიანები, გლეხები, მუშები, განსაკუთრებით ყოფილი, იმიტომ რომ დღეს უკვე მუშა აღარა ყავს საქართველოში. მარტო საფრთხეს არიან, ასე ვთქვათ, დასაქმებულები, ვის უჭერს ნაციონალურ მოძრაობას ხარს, მხოლოდ ისინი მუშაობენ. ნორმალური ხალხი ყველა ესე ჩაგვრესხეს, სპორტსმენები და სუპერ.